ესე იგი, ამ ვიდეოში ვმგუბრობა როგორც გაბინებზე. ახალი გაბინები. ეს არის Fusion-ის 1.6-ის, 1.6 Escape-ის კოლონურები. ესაა მექსიკური, ესაა 2.0 ჰიბრიდის ან 2.5 გასტოის ძრავის. ეგეთი გაბინა არის. ეს არის Escape-ის, ეგეც ჰიბრიდის არის, ეს პოლონურები არის, ეგი არის 1.5 ძრავის, 1.5 ძრავის ასე გამოიყურება გაბინა. ეგეც ახალია. ასევე გვაქვს 3.0-ის Escape-ები, 3.0 ძრავებით. 3.0-ის იგი, აი ესეთი არის გაბინა, ახალი გაბინები არის იგი. ასევე გვაქვს 25 ტურბოსი კიდე ამნაირი მოხრილები. რაღაცა, ესა 1.5-ის მოხრილი გაბინა. ეგენიც გვაქვს. ეგენი არის პოლონურები, ესაა მექსიკური და ეგ არის ეს რა წერია? ეს რა წერია? ყველა მაქვს ისე ამერიკიდან ჩამოტანილი ეს გაბინები.